გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ ზალწერეთელი და თქვენ უყურებთ ზაალეთს. ადგილი წესით ყველამ კარგად უნდა იცოდეთ. გაუშვი იმყოფებით ისევ. წინა კვირას ძალიან კარგი თოვლი მოგვივიდა. დავიფიქრეთ რომ კარგი იქნებოდა აქ წავოსვლა და სრიალი, მაგრამ ამინდი ისეთი არის რომ დიდად ვერ ისრიალებ მხედველობიდან და ტრასებზეც ძალიან ბევრი გუგორი არის. და შესაბამისად დღეს მინდა განახოთ ერთი თხილამური, რომელიც შარშანდელიდან მოპოვებული გულში მაქვს ჩავარდული. არა სამწუხაროდ ჩაშან ვერ გამოასწარი გატესტო, იმიტომ რომ თოვლი აღარ იყო. ეს არის line outline. ეს არის ერიკ პოლარდის სერიის თხილამური, რომელსაც წელი სიგანე აქვს 117 მმ. აი ამ მომენტიდან ზუსტად ორ წამში დაუბერებს საშინელი ქარი და მთლიანად გააფუჭებს ხმის ხარისხს. ასე რომ ვიდეოს ჩაწერას გავაგრძელებს ხვანაირი სტილით. მაშ ასე line outline. რა შემიძლია გითხრათ მის შესახებ? მოცემული თხილამური შექმნილია ერთ-ერთი საუკეთესო მოთხილამურის ერიკ პოლარდის მიერ. როგორც თვითონ გვეუბნება, ეს თხილამური არის line pescados ბაზაზე აწყობილი თხილამური. უბრალოდ უკან ლასტოჩკის მაგივრად აქვს მამაპაპური twin tip. საინტერესო დეტალი ამ თხილამურის გეომეტრიაში გახლავთ 3D convex ტექნოლოგია. კარგად თუ დააკვირდებით თხილამურს, შეამჩნევთ, რომ კუდებზე და წვერებზე აქვს ელიფსური ფორმა, რომლის მთავარი მიზანია დაშალოს თოვლი და გახადოს თქვენი სრიალი გაუკვალავში დაუვიწყარი. ასევე outline-ს აქვს synthip ტექნოლოგია, რომელიც გვაძლევს დათხილებულ კუდებსა და წვერებს. ამ ტექნოლოგიის მიზანია წონის შემსუბუქება, თხილამურის გასტაბილურება მაღალ სიჩქარეზე და მისი სათამაშო მახასიათებლების გაზრდა. სიმართლე რომ გითხრათ, outline-ი უფრო მძიმე მომეჩვენა ვიდრე pescado, მაგრამ ეს არავითარ შემთხვევაში მინუსებში არ უნდა ჩაუწეროთ. პირიქით, pescado-სგან განსხვავებით, ეს თხილამური უფრო უნივერსალურია. თვითონ პოლარდიც გვეუბნება, რომ მას სურდა შეექნა რამე ისეთი, რასაც ტრასაზე და გაუკვალავში თანაბრად გამოიყენებდა. გაუკვალავში და რბილთავში იდეალური იყო, კითხვის ნიშნის გარეშე ასრულებდა თავის საქმეს, სანამ არ მივადექი გაყინულ გადაჭეხილ თოვლს. აი მან რბილმა წვერებმა ცოტა ვერ გაართვეს თავი და აგრესიული სრიალის დროს თხილამური ზედმეტად იკეცებოდა. მოკლედ, ეხლა ჩემი აზრი ამ თხილამურის შესახებ. მიუხედავად იმისა, რომ სიგრძეში ეს ძალიან დიდი იყო ჩემთვის, 186 სანტიმეტრი, მეგონა რომ რეალურად ვიდექი 170 სანტიმეტრი ან თხილამურზე, იმდენად მოქნილი იყო და იმდენად მარტივი იყო მისი კანზე დაყენება. სხვადასხვა ტრასაზეც ძალიან კარგად ივაშკაცა, ისევე როგორც გაუკვალავში. მოკლედ გეტყვით, რომ ეს თხილამური არის განკუთვნილი იმ ადამიანისთვის, ვისაც გარკვეული გამოცდილება უკვე აქვს სრიალის და უნდა რამე ისეთის შეძენა, რომელიც გაუკვალავშიც და ტრასაზე თანაბრად იასპარეზებს. ასევე მაინტერესებს თქვენი აზრი იმასთან დაკავშირებით, თუ რომელი უფრო გაინტერესებთ, რომ გავტესტო შემდეგი. ლაინი სერ ფრანსის ბეკონი თუ კაორი კატამარანი. კომენტარებში დაწერეთ და მაგის და მიხედვით ავირჩევთ შემდეგი ტესტის მთავარ გმირს. აბა თქვენიც.